დღე პირველი შესყიდვა პირველი, დღეს 1 ივნისია, ბავშვთა დაცვის დღე და სიმბოლურია, რომ ამ ქმედებას ვიწყებთ 1 ივნისს, რადგან ეს კეთდება ჩვენი მომავლისთვის, ჩვენი შვილების მომავლისთვის. მე ყოველ შემთხვევაში ასე ვუყურებ ამ ქმედებას. დღეს ბიტკოინის ფასი 104,000 დოლარია, მაგრამ ეს პრობლემას არ წარმოადგენს ამ სტრატეგიის შემთხვევაში და მეც თქვენთან ერთად დემონსტრაციულად ვიწყებ ყოველდღიურად შესყიდვას ბიტკოინის მცირე რაოდენობით, რადგან გაჩვენოთ, რომ მეც გულწრფელად მჯერა იმის, რასაც გეუბნებით და გაჩვენოთ, რომ ამ ყველაფერს ჰაერზე არ გელაპარაკებით. მოკლედ, ამ პლატფორმას მე არ ვიყენებ ფინანსების შესანახად და გაჩვენებთ შემდეგ სად უნდა გადაიტანოთ თქვენი ფინანსები და როგორ დაცული რომ იყოს. აქ მინიმალური შესყიდვის რაოდენობა 5 დოლარი აქვს, მაგრამ ასევე არის სხვა პლატფორმები, სადაც 1, 2, 3, 4 დოლარის ბიტკოინის ყიდვა შეგიძლიათ. ნუ აქ ახლა მე 5 დოლარის შესყიდვის ორდერს განვათავსებ, მაგრამ აქედან ყველას ვერ დავხარჯავ, იმიტომ რომ ეგრე არ არის ზუსტი რაოდენობა შეისყიდო, ალბათ დაიხარჯება 4 დოლარი და 15 ცენტი და შემდეგ დღეს შევეცდები უკვე რომ დავამატო ის დანაკლისი, რასაც დღეს ვერ შევისყიდი. მოკლედ შევისყიდოთ, გავაკეთოთ პირველი შენაძენი დღეს. აი გაკეთდა პირველი შენაძენი და როგორც გითხარით, პირველი შესყიდვა არის 4.15 დოლარი. და ხვალ შემდეგ შევეცდები ეს დანაკლისი შევავსო, მაგ ყველაფერსაც გაჩვენებთ თუ როგორ. მოკლედ არ მინდოდა ეს ვიდეო ძალიან გრძელი გამოსულიყო, შემდეგ ვიდეოებში გესაუბრებით დეტალურად ამ თუ რას ნიშნავს ეს სტრატეგია, როგორ უნდა მოექცეთ თქვენს ფინანსებს კრიპტოსთან დაკავშირებით, უსაფრთხოდ რომ შეინახოთ და ასევე სხვადასხვა თემებზე გესაუბრებით ყოველდღიურად მსგავს ვიდეოებთან ერთად. აბა დროებით.